ზაფხული გავიდა, ჩვენი და ვიწყებთ ახალ სეზონს. მე ვარ თემო და ეს არის Play Now. უახლესი ამბები სათამაშო ინდუსტრიიდან. Valterego's virtualuri samqaros arze play now strategia crisis is platformaze assassini seuli mekobrita tsotnaqo malze traiktoria gasasguli arbaletis is arze porotebis savanebis si zombirebul khalas poulob silent hills shi ceremonialu khanjas bioshocki teleportis biovelu sapas ukhilos kapan smartche uzvele sabjarabgas plasteris khidi rogots fotosintezi potolshi gazomileba linzis rogots nakvalebi tolshi pabula matsia poltergeistia shpotchi atvatoria artilleria Samurai Soshi Time PC da cloni play now sinerzia Controlleri rogoz giroscopi sinerzia Graficuli algoritmi rogoz radiazia Da canciuli gameplays resoluzia როგორც ვიცით, ახალ Street Fighter 5-ში ჩვენ შევხვდებით არამარტო ძველ, არამედ ახალ პერსონაჟებსაც. Capcom-ი არ ჩქარობს როგორ ჩვენოს გმირების სრული კომპლექტაცია. Gen 2015 ფაგლებში, რომელიც ჩატარდა დუბაიში, Capcom-მა ანახა ახალი პერსონაჟი სახელად Rashidi. ის არის არაბი და მას შეუძლია რომ შექმნას პატარა ტორნადოები და მისი სუპერ დარტმაც არის დიდი ტორნადო. მე რომ ვიტყვი, უფრო გაიქნებოდა რომ არ ეთქებინა თავი. მაგრამ კაპკომი ასე უკვირდება უახლოეს დროს, როგორც ჩვენას კიდევ ორი ახალი მოჭუბარე. ერთი იქნება ბრაზილიელი მაურა და მეორე იქნება ინდოელი ზენი. თამაშის გამოსვლის თარიღი ჯერჯერობით უცნობია. ამ კვირაში ბეთესდამ გაავრცელა ინფორმაცია ტვიტერში, რომ დაასრულეს Fallout 4-ის გახმოვანება. მსახიობებმა სულ 111,000 დიალოგი ჩაიწერეს, რაც უფრო მეტია ვიდრე Fallout 3-ში და Skyrim-ში ერთვაშად რომ ავიღოთ. ბეთესდა აპირებს, რომ ჩამარხოს Skyrim-ის სერია, როგორც სამყაროს სიდიდეში, ასევე სცენარის მიხედვით. მოდი დავუმატოთ სიუჟეტის განვითარებას. Ubisoft-ით ცდილობს რომ გვაჩვენოს, რომ ძალიან სერიოზულად მიუძღვნა ახალი Assassin's Creed-ს და გვაჩვენეს ვიდეო, სადაც არის ნაჩვენები ახალი საუნდტრეკი თამაშისთვის. კომპოზიტორი არის Austin Winter. ის მუშაობდა ესეთ პროექტებზე, როგორც არის Counter-Strike: Global Offensive, Zip and Saga, The Order 1886 და Journey. ბოლო პროექტმა მას მისცა წოდება, როგორც გრემის ნომინანტი. იმედი აქვს სტუდიაზე კომპოზიტორს, რომ ახალი საუნდტრეკი მოეწონება. კომპოზიტორმა არ გამოიყენა ვიქტორიანული ფონის მუსიკა Sherlock Holmes-ის მოტივებით. მან შექმნა ახალი კომპოზიცია. იმედია გეიმერებს მოეწონებათ პროცესამდე თამაში. კომპანია Naughty Dog-მა გამოხატა ინიციატივა, რომ იყიდოს WoW-ისგან Half-Life-ის სერია. როგორც განაცხადა თავმა დირექტორმა თავის ტვიტერზე, ჩვენ გვინდა რომ ვიყიდოთ Half-Life 3 WoW-ისგან, რადგან დემიუელი ამუშავებს თამაშს წლობის მანძილზე და ელოდება ამ თამაშს მთელი მსოფლიო. იმედია გეიმერები მოიგებს ჩვენს შემოთავაზებას და მოკვდის Half-Life-ის სერიას. Ubisoft-ი აგრძელებს Rainbow Six-ის რეკლამო კამპანიას. ამჯერად დეველოპერმა ჩაიფიქრა, რომ ასწავლოს მოთამაშეებს თამაშის ტაქტიკა. და ცალკე გახდა საიტი, რომელსაც ჰქვია Art of Siege, სადაც თავაზობენ გავიაროთ ინტენსიური მოსამზადებელი კურსი და მოგვიანებით ცალკე თესოები მიიღებენ ბეტა ვერსიის გასაღებს. ასევე საიტზე გაიცემა არქივი ტაქტიკების, სადაც მოთამაშეები დადებენ თავისი ვარიანტებს და მოწოდებენ არჩევნებს, თუ რომელი ტაქტიკა არის ყველაზე კარგი. თამაში გამოვა 1 დეკემბერს. კინოპროდუსერი ადრიანა ასკარინა 6 წლის წინ აპირებდა, რომ გამოეშვა ფილმი Just House-ის მოტივებზე, მაგრამ დეველოპერი უკვე უშვებს მესამე ნაწილს და ფილმზე кайხანია არაფერი არ ისმის. IGN-თან ინტერვიუში პროდიუსერმა თქვა, რომ ფილმის იდეა კიდევ ცოცხალია და ბევრი რაღაცას აიღებენ მესამე ნაწილზე. ანუ მოქმედება იქნება Medici-ს კუნძულზე, სადაც Rico Rodriguez ცხოვრობდა და იქ დაკარგა ოჯახი და იმისთვის ბრუნდება, რომ გააკეთოს ის, რაც ყველაზე კარგად იცის, რომ ჩამოაგდოს ბირაბერას დიქტატურა. დღეისათვის ეს იყო სულ, მე ვარ თემო და ეს არის Play Now. ითამაშოთ ხოლმე საუკეთესოდ.